ვინ არის გოგონა რეალ-ტივის მიკროფონით, რომელიც რვა ივლისს მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მუშაობის საშუალებას არაძლევდა. ტელე-კომპანია რეალ-ტივი საინფორმაციო პორტალ ნეტგაზეთთან საუბრისას ვინმე ბორჩხაძესთან კავშირს საერთოდ უატყოფს. ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი განმარტავს, რომ ბორჩხაძე, რომელიც მეცხრე არხის ჟურნალისტ ნათია როყვას გასართობ ცენტრ ციცინათელოში პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა, მათი თანამშრომელი არ არის. ტელევიზიის პროდიუსერმა ისიც არ იცის, როგორ აღმოჩნდა ბორჩხაძის ხელში რეალ-ტივის მიკროფონით და ჟურნალისტობის დამადასტურებით. ყველაბალი ბარათი. ცოტა ხნის წინ მეცხრე არხი რეალ-ტივის საინფორმაციო სამსახურს დაუკავშირდა, თუმცა ტელევიზიის თანამშრომლებმა ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, რომ ვიდეო-მასალა არ უნახავდა, ფაქტის შესახებ არაფერი იციან. ივანიშვილის პარტიაში ხარ, ვინ გაძლევს კითხვებს და ვინ გიხდის სულს? ეს იყო კითხვები, რომლებსაც გოგონა რეალ-ტივის მიკროფონით მეცხრე არხი ჟურნალისტს უსვამდა. ვინმე ბორჩხაძე ნათია როყვას ტელევიზიაში მუშაობის დამადასტურებელ ბარათს თხოვდა. შემთხვევა ქობულეთში გასართობ ცენტრ ციცინათელოში მოხდა, სადაც როყვა რეპორტაჟის მოსამზადებელი არ ვარ ვალდებული ვინმეს კითხვებს უპასუხო. არცემ კითხვებს ტელევიზია ხომ ხარ? კითხე და დიპასუხო. შენ რატომ პასუხობ? არ მაინტერესებს, არცემ კითხვებს პასუხობ. ძალიან